საღამომ შვიდობის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ტელეკომპანია თანამგზავრის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღეს მე ჟურნალისტი მარიამ ლხუტაშვილი გაგაცნობთ. ინფონზე როდესაც მთელი მსოფლიო COVID პანდემიას ებრძვის თითქოს სხვა ინფექციებთან დაკავშირებული პრობლემების გადასაწყვეტად სახელმწიფოებს ნაკლები დრო რჩებათ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სამყაროში სხვა დაავადებები აღარ არსებობს. ამ დაავადებებს შორისაა ტუბერკულოზი, რომელიც დღეს უკვე განკურნებად დაავადებად ითვლება. Რა სიმპტომები ახასიათებს ტუბერკულოზს, როგორ ხდება მისი მკურნალობა და დიაგნოსტიკა და რა მდგომარეობაა ამ კუთხით თელავში? ნახოთ სიუჟეტი. Რა არის ტუბერკულიოზი და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა და მკურნალობა? თელავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი ლალი ჯიქურაშვილი გვიხსნის, რომ ერთ-ერთი უძველესი დაავადებაა, რომელიც კაცობრიობას დღემდე შემორჩა. მისივე თქმით, აღნიშნული ინფექციის გამოწვევი მიკრობი ჰაერწოთოვანი გზით ადამიანის ბრონხებსა და ფილტვებში ვრცელდება. მიკრობი ჰაერის ფენებშიც გარკვეული ხანგრძლივობით რჩება. როგორც ცნობილია, მსოფლიოში ტუბერკულიოზი წელიწადში 9 მილიონამდე ადამიანი ავადდება და აქედან 2 მილიონამდე დაავადებული ტუბერკულიოზის დიაგნოზით იღუპება. ტუბერკულოზი ერთ-ერთი უძველესი დაავადებაა, ინფექციური დაავადება, რადგან მას თავისი გამომწვევი მიკრობი ყავს, ეს არის ტუბერკულოზის მიკობაქტერია. ტუბერკულოზის მიკობაქტერიას გამოყოფს დაავადებული ადამიანი მხოლოდ, გამოიყოფა ჰაერში ეს ტუბერკულოზის გამომწვევი მიკობაქტერიები, რომლებიც სამწუხაროდ შეწონილ მდგომარეობაში ჰაერის ფენებში გარკვეულ ხანგრძლივობით არსებობენ და დაავადება იწყება მხოლოდ მაშინ, როდესაც აი ამ მიკრობების შემცველ ნაწილაკებს ჯანმრთელი ადამიანი ჩაისუნთქავს და მოხვდება მიკრობი მის ბრონხებში და ალვეოლებში, ფილტვის ქსოვილში, ალვეოლებში. დღეისათვის ტუბერკულოზი ისევ საკმაოდ აქტუალურია, რადგან მსოფლიოში ცნობილია, რომ წელიწადში 9 მილიონამდე ადამიანი ავადდება ტუბერკულოზით და აქედან 2 მილიონამდე ადამიანი ყოველწლიურად იღუპება ტუბერკულოზის დიაგნოზით. ტასიკო ნახუცრიშვილი ექიმი ფტიზიატრია. ამბობს, რომ დღეის მდგომარეობით მსოფლიოში ტუბერკულიოზის შემთხვევების კლების ტენდენცია შეიმჩნევა. თუმცა მისივე თქმით, ეს დაავადება ჯერ დამარცხებულად არ ითვლება. ექიმი ამ მიმართულებით თელავში არსებულ სტატისტიკურ მონაცემებსაც გვიმხელს და ამბობს, რომ მიმდინარე წელს ტუბერკულიოზით დაავადებული 20 ახალი პაციენტი დარეგისტრირდა. ტასიკო ნახუცრიშვილის განცხადებით, ამ დაავადების წინააღმდეგ საბრძოლველად მისი დროული დიაგნოსტირება უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. დღეისათვის ტუბერკულოზი მთლიანად დამარცხებულად არ ითვლება. ჯერ კიდევ შემთხვევები გვაქვს საკმაოდ, ასე ვთქვათ, არც მომატებული არ არის, უფრო კლებისკენ მივდივართ. მიმდინარე წელს მაგალითად 20 ახალი სენსიტიური პაციენტი დარეგისტრირდა თელავის რაიონში და რეზისტენტული 6-4. ტუბერკულოზის გამკურნებაში მნიშვნელოვანია დროული გამოვლინება და მერე სწორი მკურნალობა, რა თქმა უნდა. ამისათვის თელავი მოსახლეობა ინფორმირებულია, მაგრამ ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს ინფორმაცია, თუ ვინმეს აწუხებს ყველა ორ კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში ნახველით ან ნახველის გარეშე, მითუმეტეს სისხლიანი ხვალა, საერთო სისუსტე, უმადობა, წოლაში დაკლება, უნდა მიაკითხოს ოჯახის ექიმს და მისი რეკომენდაციით მოვაჩვენთან, არა და პირადადაც შეუძლია პირდაპირ მოაკითხოს თელავის ტუბკაბინეტს. რა იციან მოქალაქეებმა ტუბერკულიოზის შესახებ? ახალი ამბების მიერ დღეს გამოკითხული თელაველების ნაწილი ამბობს, რომ ეს დაავადება გადამდებია. ამიტომ აუცილებელია, რომ დაინფიცირებულ პაციენტს მოვერიდოთ და იზოლაციაში გვყავდეს. მათივე თქმით, აუცილებელია, რომ დროულად მიუმართოთ სამედიცინო დაწესებულებებს. კი, გადამდებია, როგორ არა. მაინც უნდა მოვერიდოთ იმ ადამიანს, რომელსაც აქვს ტუბერკულიოზი. და როგორ უნდა დავიცვათ თავი? ქუჩის ყველისგან. კი, ჰაერწოთოვანი გზით გადადის, როგორ უნდა დავიცვათ? დავიცი, ექიმს მიმართებ და ექიმი მოგცევ ჩება დარიგებას. ოფიციალური განმარტებით ტუბერკულიოზი გადამდები დაავადება. იგი ვრცელდება ფილტვის ფორმით დაავადებული ბაცილა გამომყოფი პირის მიერ საუბრის, ხველის, ცემინების დროს. ტუბერკულიოზის გამომწვევის მოხვედრა სასუნთქგზებში ყოველთვის არიწევს ინფიცირებას და დაავადებას. თუ გამომწვევი ფილტვის ქსოვილამდე მაინც მიაღწევს, მას ორგანიზმის დაცვითი ძალები აუვნებლებენ ან ბოჭავენ. ამ დროს ადამიანი ინფიცირებულია, მაგრამ არა დაავადებული.
დაახლა თბილისიდან პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო მაია, გესმით ჩემი ხმა? დიახ, მოგესალმებით, მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. დავიწყოთ საუბარი. თავდაპირველად, რომ განუმარტოთ ჩვენ მაყურებელს, რა არის ტუბერკულოზი და ინფექციის რა სახეობები არსებობს? ტუბერკულოზი არის ინფექციური დაავადება, გადაეცემა ჰაერის გზით და მისი სხვადასხვა ფორმა არსებობს. ერთ-ერთ ფორმას ქვია ეგრეთ წოდებული ლატენტური ტუბერკულოზი, ანუ როდესაც ტუბერკულოზის ბაქტერია ადამიანის ორგანიზმში არსებობს, თუმცა არააქტიური ფორმით. ასეთ ადამიანებს აქვთ რისკი, რომ ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა მიზეზის გამო გაუაქტიურდეთ ტუბერკულოზი. მაგალითად, თუ თქვათ სხვა რაიმე ქრონიკული დაავადება დაემართებათ, ან თუ ნარკოტიკების ინექციური მომხმარებელია და ასე შემდეგ, მათ ეს ფარული, ანუ ლატენტური ტუბერკულოზი შეიძლება გაუაქტიურდეთ. კიდევ ერთი ფორმა არის ჩვეულებრივ აქტიური ტუბერკულოზი და ყველაზე ვთქვათ საყურადღებო და მძიმე ფორმა ტუბერკულოზის ეს გახლავთ მედიკამენტების მიმართ გამძლე ტუბერკულოზი, რომლის დროსაც ყველაზე ხშირად გამოყენებადი პირველი რიგის მედიკამენტებზე ბაქტერია არის გამძლე, ანუ რეზისტენტული. სამედიცინო ენაზე ამ ფორმას ქვია ეგრეთ წოდებული რეზისტენტული ტუბერკულოზი. რა სიმპტომები ახასიათებს ტუბერკულოზს და რა შემთხვევაში უნდა მიიტანოს ადამიანმა ეჭვი ამ დაავადებაზე? არსებობს ტუბერკულოზის ფილტვისმიერი ფორმა და არაფილტვისმიერი ფორმა, ანუ როდესაც ტუბერკულოზი აზიანებს სხვა ორგანოებს და სხვა შორის ადამიანების აღქმაში ტუბერკულოზი მხოლოდ ფილტვთან ასოცირდება და მინდა ხაზი გაუსვა, რომ არსებობს ბევრი სხვა ორგანოს ტუბერკულოზიც, მაგალითად თავის ტვინის, გულის, შარცასქესო ორგანოების და ასე შემდეგ. ფილტვის ტუბერკულოზი, რა თქმა უნდა, ყველაზე ხშირია და მისი ტიპიური სიმპტომებია გახანგრძლივებული ხველა, საერთო სისუსტე, ოფლიანობა, ამიტომ ამ სიმპტომების შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაგვახსენდეს ტუბერკულოზი, როგორც ვთქვათ, ადამიანებს, ასევე ექიმებსაც და სამწუხაროდ აი COVID პანდემიამ შექმნა ის პირობები, რომ ტუბერკულოზი თითქოს მიივიწყა ხალხმა, ყველაფერი აქცენტირებულია COVID-ზე და სამწუხაროდ ტუბერკულოზის გამოვლენა მკვეთრად შემცირდა არა მარტო ჩვენ, თვითონ მსოფლიოში, იმიტომ რომ ყურადღების მიღმა რჩება. ამიტომ აი ამ ტიპის სიმპტომების შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაგვახსენდეს ტუბერკულოზი, ჩავიტაროთ შესაძლებელი გამოკვლევა, იმიტომ რომ გვიანი გამოვლენა არის გართულებების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. და რამდენად დიდია ტუბერკულოზის პრობლემა მსოფლიოში და რა თქმა უნდა საქართველოში? საბედნიეროდ კლების ტენდენცია, მაგრამ მაინც ძალიან გავრცელებული დაავადება, მილიონობით ადამიანი ინფიცირდება მსოფლიოში ყოველწლიურად და 1 მილიონამდე კვდება. საქართველოში დაახლოებით 2000-მდე შემთხვევა წელიწადში რეგისტრირებული, რაც ჩვენი ქვეყნისთვის მაინც ბევრია, თუმცა დინამიკა ძალიან კარგი გვაქვს. საქართველოსთვის კვლავ გამოწვევად რჩება რეზისტენტული ტუბერკულოზი, რომელიც ახსენე, ანუ წამლების მიმართ გამძლე ტუბერკულოზი. და რა თქმა უნდა, ჩვენ ჯერჯერობით დასავლეთ ევროპის ქვეყნების მაჩვენებლამდე არ ჩამოვსულვართ და ეს უნდა იყოს ჩვენი სამიზნე და სამოქმედო გეგმა, რომ რაც შეიძლება მეტად შევამციროთ ტუბერკულოზის გავრცელება ქვეყანაში. როგორ ხდება ტუბერკულოზის დიაგნოსტიკა და მკურნალობა? დიაგნოსტიკისთვის ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს და საქართველოშიც ეს ხელმისაწვდომია. ბოლო წლებში გაჩნდა შედარებით დაჩქარებული მეთოდი დიაგნოსტიკის საშუალება, ეგრეთ წოდებული ჯინ ექსპერტის მეთოდი ქვია. ეს არის რაღაც სპეციალიზირებული მოწყობილობები, რომლებიც საქართველოში ბევრ ქალაქში და სამედიცინო დაწესებულებაშია უკვე ხელმისაწვდომი, ამიტომ ტუბერკულოზმა გაინცადა ეგრეთ წოდებული დეცენტრალიზაცია, აუცილებელი აღარ არის რაღაც კონკრეტულ დაწესებულებაში ნისვლა და ოჯახის ექიმებსაც შეუძლიათ უკვე შესაბამისი სიმპტომების მქონე ადამიანი გადაამისამართონ და პასუხი ძალიან მალე მიიღონ, ამან ძალიან გააუმჯობესა გამოვლენა და ეს ყველაფერი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხდება. კურნალობაც არის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სხვადასხვა ტიპის მედიკამენტებით. მთავარია ხოლმე უბრალოდ, რომ როგორც წაღავ თქვი, გამოვლენა და დიაგნოსტიკა იყოს დროული, გადამწყვეტია ეს. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტებმა ბოლომდე მიიტანონ კურნალობის კურსი, იმიტომ რომ ზოგჯერ გარკვეული თქვა დისკომფორტის და გვერდითი მოვლენების გამო ადამიანები ანებებენ თავის მკურნალობას და ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია იმისთვის, რომ
მივიღოთ გართულებები სამწუხაროდ და ჩამოყალიბდეს აი ეს სამალგამძლე ან რეზისტენტული ტუბერკულოზი. ქაპიტონ მაია, რა პრობლემები არსებობს ტუბერკულოზის მართვის სფეროში, რომ ვისაუბროთ თუ შეიძლება? დიახ, აი ნაწილობრივ შევეხე უკვე ამ თემას და კიდევ გავიმეორებ, რომ თავარი გამოწვევა ეს არის დროული დიაგნოსტიკა, იმიტომ რომ ზოგადად მაინც სტიგმატიზირებული დაავადებაა ეს და აი მაგალითად პაციენტს თუ უხსენებ, რომ ტუბერკულოზე უნდა გაესინჯოს, გარკვეულწილად ზოგჯერ წინააღმდეგობას და აგრესიას იწვევს ხოლმე, იმიტომ რომ ადამიანები თვლიან, რომ ტუბერკულოზი მათ არ დაემართებათ და მათგან შორს არის. ანუ სტიგმა ერთ-ერთი პრობლემაა. ამ დროს ტექნიკური ხარვეზია, ქაბატონი მაი ალბათ დაგვიბრუნდება. მე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში გვერდებოდა ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ქალაქ თელავში თბილისის გზატკეცილის მაცხოვრებლები გაუმართავი საკანალიზაციო სისტემის გამოჩივიან. მათი განცხადებით კანალიზაციის მილები ხშირად ზიანდება და მათ ქუჩაზე ღიად ჩაედინება, რაც გაუსაძლის სუნს იწვევს. ადგილობრივებმა ასევე გზის და წყლის საწვეთურების პრობლემაზეც გაამახვილეს ყურადღება და განაცხადეს, რომ ბინებს არ აქვს ეგრეთ წოდებული ჟოლობები, რის გამოც კორპუსის კედლები ინესტება და ზიანდება. ადგილობრივებმა ახალ ამბებთან ასევე განაცხადეს, რომ ამ ქუჩაზე მცხოვრებ ბავშვებს არ აქვთ სათამაშო მოედანი, სადაც თავისუფალ დროს გაატარებენ. თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადეს. სატელეფონო საუბრის დროს კი აღნიშნეს, რომ თელავში მიმდინარე 18-თვიანი პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია წყლის სამი ახალი ჭაბურღილის მოწყობა და კორპუსების შიდა სისტემების სრული მოწესრიგება, რის შემდეგაც მსგავსი პრობლემები ქალაქ თელავში აღარ იქნება. პრობლემები გვაქვს ძალიან ბევრი, აბსოლუტურად. გზები, კანალიზაციები, ბინები ჯერ, ყველაფერი მიაქვს, ისა რა ქვია, ნესტსა და რა ვიცი, ყველაფერი. რა ვიცი, ბავშვებს არ აქვს სკვერები, ელემენტარულად გასართობი. 13 წელია უკვე ესეთი იმაში, დაპირებები და როდესღაც მოვა, იმედია ეხლა მაინც რაღაცა გვეშველება. გაფუჭებულია კიდე კანალიზაციები სუმთლიანად, აიქ ნიაღვარი მოდის ხოლმე, როცა იქ გაიჭედება რაღაცა და ისე ჩვენი ბიჭები მას შვებიან ასხდავთ და აი ეს ისინ სუ ყველაფერი მოსავლელია. კანალიზაცია რო სკნება თქვენ ამოდის, კი, აბა სუნი დგას, ყველაფერი სუ ის არის, რა ქვია, გაწმინდეს, მაგრამ მაინც ისე ვისი, იმიტომ რომ არ არის საძირკველი ის არა გასწორებული. თია ეს ჟოლუბები გითხარი, აგერ რას აგავ ჩვენი სახლი? პატრონობა არა. ჩვენობაში რა ვიცი, ყველაფერია პროგრამა. აი მაგალითად გაგაწუხებს თქვენ? მაწუხებს, რომ დახმარება გჭირდება, მოგხედონ. მარტო არჩევნებზე ხო არ არის ლაპარაკი? კანალიზაციები, წყალი მოგიმარაგონ. ჩვენობაში კანალიზაცია ძალისალით გავაკეთებინეთ, რო გაჭედილი იყო და მადლობა, რო გააკეთეს. მაგრამ მაინც სუნი დგა, აი რო შედიხარ პადიაში, სუნი დგა. აი პადიაში რო შედიხარ. და რის მოგვარებაში სულ? რის მოგვარებაში სულებით? აი გარეთა ფასადი ბავშვები, აი გაუცხოვებულები არიან, ტყეურებივით არიან ნამდვილად. არა აქვთ, აი მოედანი არა აქვთ, როცა ბავშვებმა ითამაშა. კანალიზაცია სუნია, გზებია გასაკეთებელი, აი სულ მანქანები, ტრანსპორტები ფეარულის დროს ინგრება და ისინი ფაქტიკურად რა ცოტა რამე კი არ არის გასაკეთებელი, აი გზები თვითონაც ხედავთ, რომ მდგომარეობაში ეს გასაკეთებელია. ასე ყველა შეწუხებული ვართ. და ახლა მატყობინებენ, რომ გამოსწორდა ტექნიკური ხარვეზი და ისე პირდაპირ ეთერში გვყავს ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. ქაბატონო მაია, გესმით ჩემი ხმა? გავჩერდით კითხვაზე, რა პრობლემები არსებობს ტუბერკულოზის მართვის სფეროში, რომ განვაგრძოთ საუბარი. დიახ, აი ისევ და ისევ ხაზი უნდა გაუსვათ გვიან გამოვლენას და სტიგმას. ადამიანები დიდხანს კვირაობით ახველებენ, აქვთ საერთო სისუსტე, წონა, შიკლება, ოფლიანობა, მაგრამ რატომღაც საერთოდ არ უნდა დაუშვან, რომ ტუბერკულოზე უნდა გაესინჯონ და ამიტომ აუცილებლად უნდა ახსოვდეთ ეს დაავადება და აი ამ სიმპტომების დროს დროულად მივიდნენ, იმიტომ რომ გვიანი გამოვლენა არის ჩვენი ტუბერკულოზის მართვის მთავარი გამოწვევა.
და ერთ-ერთი ვთქვათ კიდევ ერთი გამოწვევაა ეს რეზისტენტული ტუბერკულოზი, რასაც ხშირად იწვევს ნაადრევად მიტოვებული მკურნალობა პაციენტების მიერ. ძირითადად აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები, რომელიც უნდა დავძლიოთ. Და ბოლო კითხვა, რა კეთდება სახელმწიფოს მხრიდან პრობლემის მოგვარებისთვის? Მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ქვეყანა COVID პანდემიას ებრძვის. Რამდენად რჩება სხვა საშიშ ინფექციებთან ბრძოლის დრო და რესურსი? ეს ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს, არა მხოლოდ ტუბერკულოზის სხვა დაავადებების გამოვლენასთან დაკავშირებითაც. ადამიანები ერიდებიან კლინიკებში მისვლას COVID-ის შიშით. თითქოს რაღაც ყველაფერი გადაფარა პანდემიამ და სამწუხაროდ ეს ძალიან საშიში ტენდენცია, იმიტომ რომ პანდემია ასე თუ ისე დასრულდება, მაგრამ ჩვენ აღმოჩნდებით ისევ ისტორიული დაავადებების წინაშე, რომლებიც თავს არ დაგვანებებს სამწუხაროდ. ტუბერკულოზიც ერთ-ერთი ასეთი დაავადებაა და კიდევ ერთხელ მეორება, კლინიკებში მისვლის შიშის გამო ზოგჯერ ადამიანები არადიაგნოსტირებულები რჩებიან. სახელმწიფოს მხრიდან სახელმწიფო პროგრამა მუშაობს, დიაგნოსტიკა და მკურნალობა უფასოა, ამიტომ არავითარ ხარჯებთან ადამიანისთვის არ არის დაკავშირებული. რეგიონული დაფარვა აქვს ძალიან კარგი, ამიტომ ფაქტიურად ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში შეუძლია ადამიანმა ჩაიტაროს დიაგნოსტიკა, ამიტომ მთავარია რომ დროულად მიმართონ შესაბამის დაწესებულებებს. დიდი მადლობა, ქალბატონო მაი, ასეთი საინტერესო საუბრისთვის. პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. დაგემშვიდობებით, ნახვამდის. დაგემშვიდობებით. საქართველოში ბოლო პერიოდის ყველაზე განხილვადი თემა საქართველოს მესამე პრეზიდენტის საქართველოში დაბრუნება არ დაბრუნების საკითხია. სააკაშვილმა საზოგადოებას კიევი-თბილისის ავიაბილეთით წარუდგინა და განაცხადა, რომ 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დღეს ღამის საათებში ის უკვე საქართველოში იქნება. უნდა დაბრუნდეს თუ არა მიხელ სააკაშვილი საქართველოში? ამ საკითხზე ახალი ამბების მიერ შემთხვევითი შერჩევის გზით გამოკითხული თელაველების აზრი განსხვავებული და მრავალფეროვანია. ახლა პირდაპირ ეთერში ამ გამოკითხვის შედეგებს ნახავთ. რა თქმა უნდა, თვითონ თუ უნდა დაბრუნდეს? არა მგონი, არა. რა ვიცი, ამდენი აქვს პრობლემები და. რა ვიცი, ბო. არ ვიცი, შულვა, მაგრამ ჩემი ნება ხო არალი დაბრუნდება თუ არა. თუ უნდა დაბრუნდეს, აბა რა ვიცი. როდემდის უნდა იყოს სასული? ვერა ვიცი, რა თუ დაბრუნებენ, დაბრუნდე, თორე და წავიდე, რა ვიცი. მე ჩემი თავი გასაჭი, ჩემი თავი მიჭეს, რა დროს მიშაა კაცო. კახეთის რეგიონში სოფლად მცხოვრები მოსახლეობის COVID საწინააღმდეგო ვაქცინაცია გრძელდება. კახეთის სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი შიოშვილი ამჯერად საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ იარმუღალოში იმყოფებოდა, სადაც იარმუღალოს ადმინისტრაციულ თემში შემავალი სოფლების მცხოვრებთა იმუნიზაციის პროცესს ადგილზე გაეცნო. ვაქცინაციის ჩატარების სურვილი რამდენიმე ათეულმა ადგილობრივმა გამოთქვა. ირაკლი შიოშვილმა მოსახლეობას აქტიურობისა და ვაქცინაციის ჩატარებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გრძელდება კახეთში სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობის ვაქცინაცია. ვიყავი სოფელ იორმუღალოში, გავეცანი ადგილზე თუ როგორ მიმდინარეობს ვაქცინაცია. მინდა აღვნიშნო, რომ არის მაღალი მობილობა. მოუწოდებ ყველა ჩვენს მაცხოვრებელებს, რომ დროულად იქნენ აცრილნი, ვინაიდან ჩვენი გადარჩენის ერთ-ერთი საშუალება არის ეს აცრა. დღესდღეობით, დღეში ყოველდღიურად 30-დან 40-მდე ადამიანი იცრება ჩვენთან და მიმდინარეობს აქტიურად მოსახლეობას სისტემატურად ვაწვდით ინფორმაციას, რომ უნდა აიცრან. დღეს ვაქცინის მეორე დოზა გავაკეთე. თავი ძალიან კარგად ვგრძნობ. ვარ პედაგოგი, ჩვენი სკოლის მასალებლები თითქმის 70% აცრილია. ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 7 საათზე ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში. ხოლო ახალ ამბებს ჩემი კოლეგა ანანო შათირიშვილი გააგაცნობთ. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.